ახალი ავიარეისები ბათუმის მიმართულებით. ტურისტული სეზონის დასაწყისში ჩარტერული რეისები თელავივიდან ბაქოდან შესრულდება. თელავივის პირველი ავიარეისით ბათუმში 104 ტურისტი ჩამოვიდა. სპეციალურად მათთვის აეროპორტში დახვედრის ცერემონია გაიმართა. აიზენეს თვითმფრინავი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში დღის 3 საათზე დაეშვა. ჩარტერულმა რეისმა თელავივიდან ბათუმში 104 ტურისტი ჩამოიყვანა. სპეციალური ტური, რომელიც მათ ერთ-ერთმა ებრაულმა ტურისტულმა კომპანიამ დააჯარის ტურიზმის დეპარტამენტმა შესთავაზა, საქართველოში ერთკვირიან დასვენებას ითვალისწინებს. მათ შორის 4 დღეს ტურისტები ბათუმში გაატარებენ. ბევრი რამის ნახვას ვაპირებ. პირველ რიგში უნდა ვნახო ბათუმი, გავეცნო აქაურ კულტურას და ბოლოს და ბოლოს ნაკები ქართული სამზარეულო საქართველოში უნდა დავაგემოვნო. სანამ ბათუმის ხედებით დადგებებიან ებრაელი ტურისტების საქართველოზე პირველ შთაბეჭდილებას ქართული ღვინით იქმნიან. Why I decide? Because I hear მართლაც ღვთაებრივი სიტყვია. გაგონილი მქონდა ქართულ ღვინოზე, მაგრამ ეს ისეთი რამეა, რომ აუცილებლად უნდა გასინჯო. საქართველოზე ჩემი მეგობრები ბევრს გვიყვებოდნენ. იმდენად ბევრს, რომ გავიგე თუ არა ამ რეისის შესახებ, მაშინვე გადავწყვიტე ჩამოსვლა. ახლა ყველაფერს საკუთარი თვალით ვნახავ. It's good. Good. We heard a lot about the Georgia, about the country. Excellent country. საქართველოზე ბევრი მსმენია და მხოლოდ კარგი. ვიცით, რომ ეს არის ულამაზესი ქვეყანა შესანიშნავი ბუნებით და კულტურით. აქ უამრავი ადგილია, რომელთა ნახვაც ღირს. სწორედ ამიტომ დავგეგმეთ ეს ტური და ეჭვიც არ მეპარება, რომ ამ შესაძლებლობით ბევრი ისარგებლებს და ბათუმს ნახავს. ჩარტერული რეისის მგზავრებს აეროპორტში ქართული ცეკვის და სიმღერის მცირე მასტერკლასით აჩვენეს. ტურისტების მიზანია ბათუმში 4 დღე დარჩენა და ასევე დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა ადგილების მონახულება. ეს არის იმ ერთობლივი პროგრამის შედეგი, რომელიც საჭარის ტურიზმის დეპარტამენტსა და ებრაულ კომპანია ეშეთ ტურთან ერთად მოხდა ხელშეკრულების საფუძველზე, რომლის მიხედვითაც ჩვენ განვახორციელებთ მარკეტინგული კამპანია ისრაელის ტერიტორიაზე. ჩამოსულ ტურისტებს შორის დღეს ისრაელში მცხოვრები ქართველი ებრაელებიც იყვნენ. 99 წლის შემდეგ საქართველოში ჩამოსულები დღეს ამბობდნენ, რომ დიდი ხნის ოცნება აისრულეს. ყოველთვის იყო ჩემი ოცნება, რომ ამ 99 წლის მანძილზე ვოცნებობდი ყოველთვის, რომ ჩამოსულიყავით და გვენახა ის ადგილი, სადაც დავიბადე. საინტერესებდა სადავიბადე. ხო, სადავიბადე და რომ ნახო ჩემი დაბადება, ჩემი ადგილი, ვიცით, სადავიბადე და სად გავიზარდე. 99 წლის წინ წავედი, ახალგაზრდები და ჩამოვედი. ხათი შესულები. ეხლა უმრი ტიულაშორაში. ტურისტებს ბათუმის აეროპორტში ლევან ვარშალომიძე ქალაქის მერთან და ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარესთან ერთად დახვდა. აჭარის პირველი პირი ტურის ორგანიზატორების ბათუმში დასვენებასთან დაკავშირებული სამომავლო ტურისტული გეგმებითაც დაინტერესდა. ლევან ვარშალომიძემ აღნიშნა, რომ რეგიონში ტურისტული ბიზნესის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესია სეზონის დადგომისთანავე სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩარტერული რეისების დანიშნვა. მნიშვნელოვანი რეისი ბათუმისთვის, ჩარტერი თელ ავივ-ბათუმი, რომელმაც ჩამოიყვანა 110 ტურისტი ისრაელიდან. ალბათ მნიშვნელოვანზე მნიშვნელოვანია ეს მოლოდინს უკვე აღჭარბა, იმიტომ რომ პირველი შედგა და უკვე მეორეს ფიქრობენ კვირაში განხორციელებას, ორ რეისის განხორციელებას. მე მინდა მოსახლეობას ვუთხრა, რომ ეს კონკრეტული კომპანია იმუშავებს 23 ოქტომბრამდე, მინიმუმ რაც უკვე გადაწყვეტილია. უკვე სასტუმროები დაჯავშნულია და ეს ნიშნავს ათობით ასასი მარტო ტურისტი ჩამოვა ისრაელი. ყველა სეზონის წარმატებაზე კიდევ ერთი მეტყოლოს, რომ დღევანდელ ინფორმაციას გეტყვით, რომ 85%-ზე მეტია და ჩარშანბელთან შედარებით და მართლა ჩვენი გათვლა რაც არის, იმას მივახცეთ. მინიმუმ 1.400.000, მილიონ ნახევარი ტურისტი რომ ჩამოვიდეს. მილიონ ნახევარი ადამიანი ნიშნავს უფრო მეტი ადამიანი, უფრო მეტი ტურისტი, უფრო მეტი თანხის დახარჯვა, უფრო მეტი პროდუქტის შეცდა და ეს თანხა და ყველაფერი მეტი ჩვენს მოსახლეობას. ჩარტერული რეისი თელავივი-ბათუმი, რომელიც პირველ ეტაპზე კვირაში ერთხელ შესრულდება, ტურისტებს ბათუმში ყოველ კვირა დღეს ჩამოიყვანს. მათთვის შეთავაზებული ტური სხვადასხვა საინტერესო ადგილების მონახულებას გულისხმობს. ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში მალე პირდაპირ რეისებს ბაქოდანაც მიიღებენ.